გრძელდება შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელთა მონაწილეობა აქციაში. გაიღეს ეს ხე გადაარჩინეს სიცოცხლე. აღნიშნული აქციის ფარგლებში სანაპირო დაცვის ბაზაზე სასაზღვრო პოლიციის სანაპირო დაცვის დეპარტამენტის 100 მეტრ თანამშრომელმა გაიღო სისხლი ლეიკემი დაავადებულ ბავშვთან სიცოცხლე გადასარჩინა. ჩვენთვის ეს არის მნიშვნელოვანი ფაქტორი, ჩვენთვის ჩვენ ამაყობთ ამით და ჩვენთვის დიდი პატივია მივიღოთ მონაწილეობა აღნიშნულ აქციაში, რომლითაც ჩვენ შეგვაჩვენი წვლილი ადამიანთა სიცოცხლის გადასარჩენად.